Problemები გორის მუნიციპალიტეტის მუზეუმებში. Გიდები ამბობენ, რომ ტურისტებისთვის ინგლისურ ენაზე ინფორმაციის მიღება ნაკლებად არის შესაძლებელი, რადგან საგამოფენო სივრცეებში არსებულ სხვადასხვა ისტორიული მომენტები რუსულ და ქართულ ენებზეა. Მათ მიაჩნიათ, რომ ეს პრობლემაა და უნდა გამოსწორდეს. Გიდების მოთხოვნას იზიარებს გორის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე თამას შიოშვილი, თუმცა როდიდან დაიწყება ამ საკითხზე მუშაობა, ჯერ არავინ იცის. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მუზეუმები იყოს მუზეუმები აწვდეს ინფორმაციას ყველა ენაზე, განსაკუთრებით ინგლისურად, იმიტომ რომ საერთაშორისო ენა არის და სამწუხაროდ ეს გორის მუზეუმებში არ არის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ყავს ძალიან კარგი გიდები, მაგრამ ბევრი ტურისტი ამჯობინებს, რომ დამოუკიდებლად ნახოს მუზეუმი და ამ შემთხვევაში ის ძირითადად ფოტოებს ათვალიერებს, მაგალითად სტალინის მუზეუმში და ინფორმაციას ნაკლებად იღებს, არადა მუზეუმს აქვს საგანმანათლებლო ფუნქცია და ამიტომ უკეთესი იქნება თან 21 საუკუნეში ტექნოლოგიის პირობებში ეს გამოსწორდეს. ამ ეტაპზე არის, რომ წარწერები არის ძირითადად რუსულად ან ქართულად, ინგლისურადაც არის, მაგრამ რეალურად წარწერა არა. საჭირო არის, რომ რაღაცა ისტორიული კონტექსტი ეწეროს, ხო? ანუ მაგალითად სტალინის და ლენინის ფოტო რო არის, მარტო ფოტო არ უნდა იყოს, ხო? თან დაუშვათ არის ყირიმის კონფერენციის ფოტო, ხო? რა მნიშვნელობა აქვს ყირიმის კონფერენციას, რას ნიშნავს და ასე შემდეგ, რომ ტურისტმა მიიღოს ინფორმაცია და ისწავლოს. ეს საკითხი ხა თქვენგან პირველად იმესმის მე. ალბათ იცით, რომ ზოგი მუზეუმი არის სახელმწიფოზე მიბული და არ არის გორის მუნიციპალიტეტზე მიბული და რა თქმა უნდა ეს ელემენტარულია, რომ იქ უნდა იყოს ინგლისურენოვანიც და ის შესაბამისად რომელ ქვეყნიდანაც უფრო მეტი ტურისტი ჩამოდის, უნდა გაკეთდეს იმაზეც გათვლა, მაგრამ ეს ელემენტარულია, რომ უნდა იყოს რამდენიმე ენაზე.